მოგესალმებით. Სურს გავაკეთო განცხადება. Გამოეხმაურო დავით კეზერაშვილის მიერ გაკეთებულ განცხადებას, რომელიც სულ ცოტა ხნის წინ გავრცელდა ინტერნეტის საშუალებით. Ცხადია, ჩვენ გძნობთ ანგარიშვალდებულებას, პირველში ანგარიშვალდებულებას ჩვენი მაყურებლის და მთლიანად საზოგადოების წინაშე. Შესაბამისად, მინდა რომ უფრო მეტი სიცხადე შევძინო იმ განცხადებას და უფრო კარგად განმარტო მაყურებლისთვის, რათა ის კითხვები, რაც ბუნებრივად გაჩნდა, იყოს პასუხგაცემული ჩვენი მხრიდან. Პირველ რიგში მე შეგახსენებთ, რომ ტელეკომპანია ფორმულა დაფუძნდა ფორმულა კრეატივისა და დავით კეზერაშვილის პარტნიორობის შედეგად. 59% ამ კომპანიაში ფლობდით ჩვენ, ხოლო 51%, ანუ საკონტროლო პაკეტს ფლობდა დავით კეზერაშვილი. Დღეს მან მიიღო გადაწყვეტილება ცხადია ჩვენთან კონსულტაციების შედეგადაც. დავით კეზერაშვილის გადაწყვეტილებით ის საკუთარი წილის ნახევარს გადასცემს ფორმულას კოლექტივს. Ეს გადაწყვეტილება პირველ რიგში იქნა მიღებული იქიდან გამომდინარე, რომ მიუხედავად იმისა, რომ აქ დასაქმებულმა ყველა ადამიანმა იცის, რომ ფორმულა სარედაქციო პოლიტიკას განსაზღვრავდი მე, როგორც ამარხის გენერალური დირექტორი, მენეჯმენტი, ვისაც ეს პირდაპირ ევალებოდა, და ასევე ყველა ის ჟურნალისტი, რომელიც აქ მუშაობს, ამის გარდა ჩვენ გვინდა, რომ დამატებითი იურიდიული ჩარჩოც იქნას შექმნილი იმისთვის, რომ ამ გადაწყვეტილების მერე გამორიცხული იყოს რომელიმე ერთი დამფუძნებლის მხრიდან კომპანიაში საკონტროლო წილის ფლობა ან ერთპიროვნულად, ასე ვთქვათ, სარედაქციო პოლიტიკაში ჩარევის შესაძლებლობაც კი. Შესაბამისად, ეს გადაწყვეტილება რომ გავმარტოთ, 25% გადაეცემა ფორმულელებს, ესენ იქნებიან ადამიანები, რომლებსაც თქვენ კარგად იცნობთ ეკრანებიდან, და ესენ იქნებიან ასევე ადამიანები, რომლებიც არიან ხოლმე დგანან ხოლმე კაცს მიღმა, თუმცა უზარმაზარ როლს თამაშობენ იმაში, რომ ფორმულა იყოს ეთერში და გადიოდეს იმ ფორმით, მაუწყებლობდეს იმ ფორმით, რითაც ის მაუწყებლობს. Იმიტომ რომ ეს გადაწყვეტილება არის, ასე ვთქვათ, უპრეცედენტო თავის მხრივ და ამის გამოცდილებები არ არსებობს, შესაბამისად ჩვენ ჯერ არ გვაქვს ზუსტი მოდელი და არ ვიცით ადამიანების ზუსტი სია, ვინ იქნებიან ეს დამფუძნებლები, თუმცა კიდე ერთხელ ვამბობ, რომ იქიდან გამომდინარე, რომ ჩვენთვის უკიდურესად და უაღრესად მნიშვნელოვანია ანგარიშვალდებულება ჩვენს მაყურებელთან და საზოგადოებასთან, ეს პროცესი იქნება მაქსიმალურად გამჭვირვალე და ამის შესახებ პირველ რიგში ჩვენი მაყურებელი გაიგებს, თუ ვინ იქნებიან ეს ადამიანები. მაგრამ პრინციპი იქნება ისეთი, რომ პროცესი იქნება ინკლუზიური, მასში საბოლოო ჯამში დამფუძნებელი გახდება ბევრი ადამიანი და ეს ადამიანები შექმნიან გარკვეულ ორგანიზაციას, სადაც ასევე ისინი აირჩევენ თავმჯდომარეს, იმ ადამიანს, ვინც იქნება წარმოდგენილი ფორმულას მართველ ორგანოში, ანუ ეგრეთ წოდებულ ბორდში, და ფორმულელების, ასე ვთქვათ, პოზიცია იქნება ყველა დონეზე გაჟღერებული და გათვალისწინებული. Თავარი, რასაც ჩვენ ამ ყველაფრით, ასე ვთქვათ, მივიღებთ არხი, იქნება ის, რომ დღეიდან ვერც ერთი ცალი დამფუძნებელი ვეღარ მიიღებს ერთპიროვნულ გადაწყვეტილებას არხზე მიმდინარე პროცესებთან დაკავშირებით, და მიუხედავად იმისა, რომ ფორმულას აქამდეც ჰქონდა სარედაქციო პოლიტიკა, ეს პრეცედენტი და ეს ნაბიჯი კიდევ ერთ დამატებით უკვე იურიდიულ გარანტიასაც შექმნის იმისა, რომ არხის სარედაქციო პოლიტიკა იქნება ხელშეუხებელი და მას კვლავაც განსაზღვრავენ ის ადამიანები, ვინც უნდა განსაზღვრავდეს ამ სარედაქციო პოლიტიკას. Ასევე ცხადია, მნიშვნელოვანი არის საკითხი, ვისაუბროთ იმაზე, რომ ფინანსურად მოგეხსენებათ, რომ დღეს საქართველოში არც ერთი არხი არ არის თვითკმარი და გამონაკლისი არც ფორმულა არ არის. შესაბამისად, დავით კეზერაშვილის გადაწყვეტილება არის ის, რომ ის კვლავაც გააგრძელებს არხის ფინანსურ დახმარებას და იმ დეფიციტს, რომელიც არსებობს შემოსავლებსა და ხარჯებს შორის, ის კვლავ გააგრძელებს ამ ხარჯების, ასე ვთქვათ, შევსებას ტელეკომპანიისთვის.
შესაბამისად ამ როგორც გითხარით ამ დეტალებზე კიდევ უფრო მეტი სიცხადით, კიდევ უფრო მეტ დეტალს მოგიყვებით უკვე დღესაც თამარ ბაღაშვილის ღამის კომენტარში, სადაც ფორმულას დამფუძნებლები და ფორმულას სახები იქნებიან ეთერში ჩემთან ერთად. იქაც მოუყვებით, იქაც განმარტავთ და ზოგადად პირდებით ყველას, რომ ეს პროცესი იქნება მაქსიმალურად გამჭვირვალე. Ამ პროცესში გვინდა რომ ჩაერთონ ყველა ის სუბიექტები, ვინც დაინტერესებულია იმით, რომ ქვეყანაში იყოს თავისუფალი მედია, ქვეყანაში ისმოდეს კრიტიკული აზრი. შესაბამისად ჩვენ გავმართავთ კონსულტაციებს როგორც არასამთავრობო სექტორთან, ასევე ცხადია ინფორმაციას მივაწვდით საქართველოს აკრედიტებულ საელჩოებს და პროცესი იქნება მაქსიმალურად გამჭვირვალე. შესაბამისად სიახლეებსაც გაგაცნობთ იმ წამშივე, როგორც კი გადაწყვეტილება იქნება მიღებული. მადლობთ.